გამარჯობათ. ამ ვიდეოში გავაგრძელებთ ვისწავლება სიკვდილისათვის მიაწინაძე, ნუ აქ შეგვქნა ჩვენ YouTube-ის პლეიერი. კარგი, დავაჭეროთ new project, Windows Form Application და დავაჭეროთ OK. ნუ აქ ავირჩევთ ის ზომა, რა ზომებშიც გვინდა რომ გაიხსნას ვიდეო. ნუ კარგი იყოს ესე და დავაჭეროთ toolbox. ნუ ეხლა ჩვენ გვჭირდება შევხვევი flash ობიექტი, ნუ აქ ჩემთან არის დაყენებული, მაგრამ თქვენთან არ იქნება დაყენებული, რადგან სტანდარტულად ვისწავლება სიყვარულისაცი არ აყენია ეს, რა თქმა უნდა, უნდა დავაყენოთ ჩვენ და მოკლედ წავიწყოთ დაყენება. კარგი, გადავიდეთ choose item-ში, ანუ დავაჭეროთ მაუსის მარჯვენა ღილაკს, შემდეგ choose item და დავაჭეროთ components-ში. ნუ აქ უნდა მოვძებნოთ შოქვევი flash ობიექტი, ნუ თქვენთან არ იქნება მონიშნული და მოვნიშნავთ და დააჭერთ OK-ს, რის შემდეგაც გამოჩნდება აი აქ. კარგი, ჩავალოთ ხელი გადმოვიტანოთ აი აქ და დავაყენოთ ის ზომები, რა ზომებშიც გვინდა რომ გაიხსნას ვიდეო. კარგი, ისევ იმ ზომებში დავდგოთ, რა ზომებში ჩვენ ეს შევქმნით და ნუ ეს კარგი. ნუ ესე იყოს. კარგი, ეხლა გავხსნათ ნებისმიერი ვიდეო YouTube-ზე. მაგალითად აი ეს და მოვაკოპიროთ მისი ლინკი. კარგი, ეხლა შევიდეთ, დავაჭეროთ აი აქ, შუაში და მოვძებნოთ movie. კარგი, ჩავსვათ და აი აქ უნდა წავშალოთ, ანუ ესეთი რამ უნდა გავაკეთოთ. YouTube-ის შემდეგ მოდის ყოველთვის აი ესეთი რამ, watch. წავშლით ამას აი ესე და აქაც უდრის წავშლით და დავწერთ დახლილ ტირეს. დავაჭერთ enter-ს, რის შემდეგაც ჩაირთვება ეს ვიდეო, ანუ რა ვიდეოსაც, ანუ რა ვიდეოს ლინკსაც ჩვენ ჩავსვამთ. მოდი შევამოწმოთ რა გავაკეთეთ. ნუ ესეთი რამ. ნუ ჩვენ რა ზომებშიც დავაყენეთ, იმ ზომებში დარჩება ეს ვიდეო, არანაირად არ გადიდება ის. შეგვიძლია ჩვეულებრივად ჩართოთ, შეგვიძლია ჩვეულებრივად ხარისხი დავაყენოთ მასში და მოკლედ იგივეა როგორც YouTube-ზე ნებისმიერ ვიდეოს ყურების დროს. ნუ უბრალოდ თქვენ სასურველ ვიდეოს შეგიძლიათ შეინახოთ და გადმოიტანოთ და ჩვეულებრივად ჩართავთ. რა თქმა უნდა, ინტერნეტის გარეშე ამას ვერ უყურებთ, წარმოუდგენელია ეს და მოკლედ თქვენს ტურბეზია გამოიყენებთ თუ არა. კარგი, მოდი ეხლა შევინახოთ ეს, დავაჭეროთ save all, ანუ ყველაფერი შენახვა, ვირჩევთ ადგილი, სადაც თქვენ შევინახოთ იყოს desktop-ი და დავაჭეროთ save. კარგი, შევამოწმოთ ეხლა. ჩავრთოთ. ნუ როგორც ვთქვათ, მუშაობს. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე გვესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდზე და გვესტუმრეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. ნახვამდის.